პეტრე მოციქულის წიგნი კათოლიკე მეორე, თავი მეორე. იყვნეს ცრუწინასწარმეტყველნი ერთსაშორის, ვითარცა იგი თქვენ შორისცა ყოფად არიან ცრუწინამძღვარნი, რომელთა შემოიღონ წვალებაი წაწმედისაი და განმანთავისუფლებელსა მათსა უფალსა უარყოფდნენ და მოიზიდვდნენ თავისა მათისათვის მსთვა და წაწმედდაცა და მრავალნი შეუდგენ მათსა მას არაწმინდებასა, რომელთაგან გზა იგი ჭეშმარიტებისა იგმებოდის. და ანგარებითა და ტყუილისა სიტყვითა თქვენ გვაჭრობდნენ, რომელთა სასჯელი პირველიდგან არა დასცხრების და წასაწმედელსა მათსა არა ჰრულის. უკეთ თუ ღმერთმა ნანგელოზთა მათ შეწოდებულთა არა ხრიდა, არამედ ჯაჭვებითა მით წყუდიადისაითა ტარტაროსსა შეაყენა და მისცნა იგინი სატანჯველად და სასჯელად დამარხვად. და პირველსა მას სოფლსა არავე ხრიდა, არამედ მერვე ნოე სიმართლისა ქადაგი დაჰმარხა და წყლით რღუნა იგი უღმრთოთა სოფლსაზე და მოაწია. და ქალაქები იგი სოდომელთა და გომორეველთაი დაწვა და დააქცია და დასაჯა და სახედ მერმეთა მათ უღმრთოთა დადვა და მართალი ლოთ დაწონებული უჯულოთა მათ სიბილწით მავალთაგან იხსნა. რამე თუ ხედვითა და სმენითა მართალი იგი დამკვიდრებულ რა იყო მათ შორის, დღითი დღედ სულ იგი მისი მართალი უჯულოთა მათ საქმეთაგან იტანჯებოდა. იცის უფალმან ღვთისმსახურთა მათ განსაცდელთაგან ხსნაი, ხოლო სრული იგი დღეს ამას საჯერისასა ტანჯვასაშინა დაჰმარხნეს. უფრო იზღა რომელნი იგი კვალსამას ხორცს და გულის თქუმისა სიბილწით შეუდგან და უფლებასა შეურაცხყოფენ, კადნიერნი და თავხედნი დიდებათათვის არა ძრწიან, არამედ გმობენ. სადღა ანგელოზნი, რომელნი ძლიერებითა და ძალითა უფროის არიან, არა მოაწევენ მათზე და საჯელსა გმობისა უფლისა მიერ, ხოლო ესენი ვითარცა პირუტყვნის აცხოვარნი, შობილნი ბუნებით მოსასვლელად და განსარყუნელად, რომელთა იგი უმეცარ არიან, გმობენ, ხრწნილებასა მათსა შინა განიხრწნენ. და მოიღონ სასყიდელი სიცრუისაი, გულის თქმაი და შეურაცხიეს ვითარცა დღეშვებისაი. შეგინებულნი და ბილწნი იშვებენ საცთურსა შინა მათსა და თქვენთანა შეგრცხრებიან. თვალნი ასხენ სავსენი მრუშებითა და დაუცხრომელითა ცოდვითა და აცთუნებენ სულთა დაუმტკიცებელთა. გულნი ჰქონან წურთილნი ანგარებითა შვილნი წყევისანი. დაუტევეს წრფელი გიგზაი, შესცეს და შეუდგეს გზასამას ბალამ ბოსორელისასა, რომელმან იგი სასყიდელი სიცრუისაი შეიყვარა. მამხილებელად აქ უნდა თვისისა უჯილოებისა კარაული უტყვი, კაცობრივითა ხმითა მეტყველი, რომელმან დააბრკოლა წინასწარმეტყველისა იგი უგუნურებაი. ესენი არიან წყარონი უწყულნი, ღრუბელნი არმურისა მიერ მიმოტაცებულნი, რომელთათვის წყდიად იგი ბნელი საუკუნოი დამარხულარს. რამე თუ გარდარეულად ამოვებისა ზრახვითა მიიზიდვენ გულის თქუმასა ხორცს და ბილწებისასა, რომელნი იგი ჭეშმარიტებით ლტოლვილ არიან და რომელნი იგი საცთურსა შინა იქცევიან. თავისუფლებას აღუთქმენ მათ და იგინი თვით მონა არიან ხრწნილებისა, რამე თუ რომლისაგანცა ვინ ძლეულ არნ, მისდაცა დამონებულ არნ. რამე თუ რომელნი იგი განერნეს შეგინებათაგან ამის სოფლისათა მეცნიერებითა უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესითა მათვე კვალად აღერინეს და იძლიენის, ექმნა მათ უკანაისკნელი იგი უძვირეს პირველისა. უმჯობესი იყო მათ და ეცნავე თუმცა არა გზა იგი სიმართლისაი, ვიდრე ცნობასა და მართლუკუნ ქცევასა მოცემულისა მისგან მათ და წმინდისა მცნებისა. შეემთხვია მათ ჭეშმარიტისა მისებრი გავისა, ძაღლი მიექცა ნათხევარსა თვისსა და ღორი იმწუბა სანგორელსა მწვირისასა.